მესამე წელი არის ღამის განათება გააკეთეს. ესეთი ოჯახი ვარ დარჩენილი. სკოლაში გადიან ბავშვი დილით სამუშაოზე. Შარშანიკო ქალი ბავშვი ჩავარდა. იმ დღეს იყო მე თვითონ წავიქეცით. Koris municipalitetis sopel khidis tavshi mtskhorobi randomime ojakhi gare ganatebis problemaze saubrobs. Ert-erti matgani adgilobrivi Hamlet Chulukhadzia, rogorc tavas guqopa sopelshi gare ganateba randomime tsris tsin damontajda, tumsa Chulukhadzebis ojakhi matvis gaurkoveli misesebis gamo proktis migma darcha. Is ambobs rom problemis mogvarebis tkhonit adgilobriv khelisuprebas arertkhl mimarta, tumsa shesabamisi uqsqebebis mkhriden damokvaqopilobeli pasuxi ver miigo. Amastan isatskhadebs rom ampirobebshi gamis saatebshi gadaadgileba Imarte gaungeoba saka amat moiqvanes vigatsai da imatrat var gaaketus bolomdi ar gaaketus gamochimes da ise tsavidne ai gdzeliao meresqobi moiqvanes da gorshi davtseri ganchadebai da goridan ise vatam movida tserili amat tankhara aktu ise khna tore gaungebels khidis tavisa unda ro gaaketus mara tankhara არ ვიცი ვიღას მიმართო მე არ ვიცი აი ესე არის უკვე მესამე წელი ყველგან არის გარშემო იმართო აი ჩემ მონაკვეთზე ერთ ოჯახისთვის ვერ გავდივარ დღამე ვერ იმას ძაღლებია დადიან ღამე გაშვებული იმ ადრესორანი რო არის უშვებენ ეტყობა იქა და სულ აი ხეთ დადიან ბავშვი დილით ადრე რომ მიდის უნდა გავაცილო თორე ეშინია ძაღლებისა ეშინია როგორ კინავმა შეჭამის ერთხელა Dutro gaaketun es erti monaqveti ari marto stolbidan stolbande metiere. Chulukhadzebis garda sopel khidistavshi kidev aris randomime ojakhi sadats gare ganateba ar daumontashebiat. Isini kamerasan ar saubroben, tumtsa rogorc chvengan gvitskhades, igive problema atsuxebt, ratsats hamle Chulukhadze mogmarta. Garda amisa khidistavshi randomime mtskhorebi ambobs rom sopelshi gare ganateba bolo dros khshirat gamortulia. Ხანდახან რა ვიცი ქრება ხოლმე აკრობენ თუ ქრება აზია რა ვიცი ხო ხან გვაქვს ხან არ გვაქვს რა თქმა უნდა იყოს მონამ განათებული მისვლა მოსვლა ამას საჭიროა უფრო განათება რა თქმა უნდა ადგილობრივების განცხადებებს სოფელ ხიდისთავში მერის წარმომადგენელი გურამ აბრამიძე პასუხობს როგორც ის განმარტავს მისთვის აღნიშნული ოჯახების პრობლემა ცნობილია გასულ წელს სამოქალაქო ბიუჯეტით განსაზღვრული 100000 ლარიდან 50000 სოფლის გარე განათებას მოხმარდა თუმცა სისტემის დამონტაჟება ვერ მოხერხდა იქ სადაც ელექტრობოძები არ იყო განთავსებული მერის წარმომადგენლის განცხადებით ამ პრობლემების მოგვარებისათვის დამატებითი თანხების მოძიებაა საჭირო რაც გურამ აბრამიძის თქმით მომავალ წელს გახდება შესაძლებელი საკითხები გადაჭრილი არის უკვე, მაგრამ ახალ აქვს თითოეულ რამდენიმე მოსახლეს პრეტენზია, ეს უკვე სხვა მეორე კუთხით უნდა მივუძღოთ. ჩვენ გვქონდა გასულ წელს სამოქალაქო ბიუჯეტი, რომელიც შეიცავს 100000 ლარს, 50000 ლარი სოფლის გარე განათებისთვის. წლევანდელი სამოქალაქო ბიუჯეტიც მივმართეთ ანალოგიურად ამ საკითხების ბოლომდე მისაყვანად და არ დარჩა ხიძისთავში, სოფელში არ დარჩა არც ერთი უბანი, არც ერთი არსებული ელექტრობოძი, რომ იქ კარი განათება არ გაკეთებულიყო, მაგრამ თუ ზოგიერთ მოსახლეს ცხვირწინ ვერ დაუკიდეთ ეს ბრალია იმისა, რომ არ არის ელექტრობოძი. ელექტრობოძი რომ დააყენო, ასეთი შემთხვევა შეიძლება იყოს 10 15 კიდე ვისაც ასეთი პრეტენზია აქვს, მაგრამ ამიტომ საჭირო არის კიდე გარკვეული თანხების მობილიზება. სამომავლო თუ გავითვალისწინებთ, თორემ მანამდე დღევანდელ სიტუაციაში ამის გაკეთებას მე ვერავის ვერ შეპირდები. არის შეება ხშირად, თუ კი ითი შეება. როცა 10 15 ამხელა ვებერთელა სოფელში, რომ ლამპიორი რომ გათიშულია, ჩვენ მაშინვე ვაკეთებთ. სოფელ ხიდისთავში მერის წარმომადგენელი გურამ აბრამიძე ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ სოფელში დაგეგმილია კიდევ სხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, მათ შორის ამბულატორიის რეაბილიტაცია, საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და დასასვენებელი სკვერის მოწყობა, რაც მისივე განცხადებით ადგილობრივების საჭიროებებს პასუხობს და მათ მოთხოვნებს დააკმაყოფილებს.